აფხაზეთიდან დევნილ 79 ოჯახს სახელმწიფოში ახალი ბინები გადაეცემათ. დავით დარახველიძის უწყების დახმარებით ეკონომიკის სამინისტრომ შენობა შეიძინა, სადაც რეაბილიტაციის შემდეგ დევნილი მოქალაქეები შესახლდებიან. სამინისტროს ინფორმაციით დევნილთა რეგისტრაცია 30 სექტემბერს დაიწყო და დღეს 3 ოქტომბერს სრულდება. ამ დროისთვის დევნილთა 60%-მა გაიარა რეგისტრაცია. მიხსენებათ ახალციხეში დევნილთა სამინისტრომ გადაწყვიტა შენობების შეძენა, ანუ გადაცემა დევნილებისთვის და ამ შენობებს, სადაც ამ წუთში ვიმყოფებით 60 ოჯახი შესახლდება უახლოეს მომავალში, რომლებსაც გარემონტებული და ისეთ პირობებში მოუწევთ ცხოვრება, რომელიც დღემდე არ ქონიათ, საკმარისად დიდი პროექტია. მენეჯერს მოადგილეს, როგორც შეგვიდა გაგერემონტებთ და გადმოგცემა კეთილ იმაში, ძალიან დიდმადლობელი ვიქნებით, კმაყოფილები დავრჩებით. მეცოდინება რომ ეს ჩვენია და ვიცხოვროთ ნორმალურ პირობებში.